ახალ იმ გვარებს ვინც მიიღო უშუალოდ მონაწილეობა ამ ზვიგნის შექმნაში და ხო თქვენი გული და წამოსული დაშით დავაჯილდოვოთ ეს ადამიანები. ესენი არიან იური ალასანია, მარიანა სანაძე, პრეზიდენტი ინგლისის ჯული აკულაძე, ნინო სუარიზე, ნათია დვალიშვილი, დავით დვალიშვილი, მისი ძმა, რობი კაროსიშვილი, კარტის დიზაინი დააკეთა რადიოში გამონდა ლევან ქაშვილი. გამოხედავ გაქვს სინათლით სავსე. გვერდი ჩამიარე და განაგდა დღესაც და დერეფანში ცხივები გაწვი. ინა ბლეკ, გულში ვარსკვლავი ყავს, შენთვის აენთოს სურვილი ყმობის, შენთვის გაცხოვრენდა. სულიც გამოშიქნა ვარსკვლავებიანად. ყველა ის ვარსკვლავი სახლია მშობელთან. შენმა ღიმილმა დღეს გამამწვია. საკუთარ თავთან. შენ სამშვილოთან, შენ სიჩუმესთან, სასაიდუმლოთ. აი ესე იგი აბსოლუტურ ნიუ-იორკი გამოსცა საქართველოს უნივერსიტეტის გამომცემლობა, ეს არის ჩემი პოეზიის უკვე მე-11 წიგნი. და ნუ პირველ რიგში მადლობა საქართველოს უნივერსიტეტის გამომცემლობას. მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს აქ იყო და ისმენდა ამ ახალ პოეზიას. ეს არის ჩემი განცდები ნიუ-იორკში ყოფნისას, შეხვედრები ლორი ანდერსონთან, კონცერტები ლორი ანდერსონთან, სალმა რუშდისთან შეხვედრები და ასევე ეს აღამოების ჩატარება ამერიკის პენცენტში. და შემდეგ უკვე საქართველოს ის პერიოდი 2013-დან 2015 წლის ჩათვლით, რაც ჩვენ ყველა ერთად გავიარეთ, ჩემი დანახული სამყარო აი ამ სიმბოლოთი წარმოდგა და ვთხოვთ ყველა, სადაც კი ამას ამ წიგნს ნახავთ, ეგრევე სტაცეთ ხელი. ეს ძალიან მაგარი პოზიაა.